პერენტი გრანელი რომ ამბობდა, რომ რატომ წერო და სუნგვილი მაქვს, ვასწლებთან ვცხოვრობდე და იქიდან ვგზავნიდე წერილებს ჩემთვის საყვარელ ადამიანებს. ეს არის ხელოვნება, რითაც ჩვენს ჯავშნად გვაცვია. და მე მინდა ერთი რამ მოვუყვე, რომელიც ყველაზე ნათლად ჩანს ქართული სული და ქართული სულის უკვდავება. იყო და ყველამ იცით ჩვენი ლეგენდა, გენიალური კაცი მიხეილ ხეთიელი. ვერავინ ვერ ადიოდა უშბაზე, სარკე აქვს ამ უშბას. და 50 მეტრი თითქმის ჰორიზონტალურია თითქმის. მთელი მსოფლიოდან მიდიოდნენ ეცემოდნენ. მე ავალო უთხრა, ოღონდ მე მომეცი უფლება გუნდი როგორ შევადგინო. აქედან ჩემ ძმაკაცებს წავიყვანე სვანეთს, მისთანაც ერთად ვიზრდებოდი და 4-5 ლომი მდელი არჩიე და მიდიან აქ. მიდიან ამ მთაზე და როცა მიაღწიეს უკვე, როდესაც ის სარკე იწყება, იქ როგორ აი წინ უკვე ნეტით ეწიდება და მიყავს. სასწაულებია ესე, რომ მიაღწია რაღაცა დონეზე, ხედავსო ვეღარ ადის ნეტი. და ესენი არიან თოკები დაბლა. თოკები ერთმანეთი, ხო? ხო და თვითონ თუ წავიდა ჩაიყოლებს ყველას. ყველას მოწყვეტ. ყველა ჩაიყოლებს და ახლა იქ როგორც ქართველები ამბობენ, ერთი წამი არის ერთი საუკუნე, რომ იქ აიტანო ეს თავი და იქ რომ ვეღარ რაღაც. და ჩაძახა თავის ძმაკაცებს ჩაწერით თოკი. იმათ უპასუხეს ვიჟებმა არაო. მეორეჯერ რომ დაძახა უკვე ჩაჭერით თოკი, კიდევ არა და მესამეჯერ იბღავნა უკვე და ამან დაიწყეს ლილე. და ეს ლილე რო დაიწყეს, ეს იღებს სასწაულ რაღაცას, სასწაულს აკეთებს და ავარდება და პირდაპირ ზემოთ მოხვდება და ამას ქვია ვეფხის ნახტომი, რომელიც ვერავინ ვერ ისვრის, რომელიც პატაფიზიკურ ვაიმე, დამაჟრია. საქართველო უნდა გააკეთოს ნახტომი დროში და ესაა ქართული ბატონო დავით გენაცვალოთ რა. ვაიმე, აი დამაჟრიალა დედას ფიცა ვარ. აი ჟრუეტელმა ადამიანმა იქედან გიღებდი. აი სასწაული ამბავი. დიდი სამშობლოს. აი აქ გულში რო გაქვს. მაგარია, გულში რომ გაქვს. რა ეს წიხონს გავიხსენებ ჩემს სენტიმენტები არად უღირს პარტერს და ბიჭო მე კულის მე მგონი მივჭირდები იმას. ირონიით მომღიავარე ჩემ ზემოთ მავას მე საქართველოს რუკასავით დაჩეხილ გულით ჩემი სამშობლო უფლის კვართი სხეულით დამაქვს. ბრავო! ბრავო, ბრავო. ბრავო ბატონო დავით, ბრავო, გენაცვალეთ რა. ბატონ ეს არის ქალბატონი ნატალი არის ქალბატონი, რომელიც ძველი რომანტიკული მეჩვიდ აი ჭავჭავაძეების სალონი როა გახუნებული სალონი, აი იქიდან ჭავჭავაძეების ასულის ნატეხია, სულის ნატეხი, რომელიც ჩვენს ცხოვრებას, ამ პრაგმატულ ცხოვრებას ვიღაცას აშოვაძე, ვიღაცა რაღაცაზე ვარ გადაქებული, ამას ძენს რომანტიკას. კოტეს ხომ ეს ადამიანი რო არ ყოფილიყო, ჩვენ შეიძლება რაღაცა ბუნაგში ყოფილიყავით, ვიღაცა რაღაცა კრედიტ ბანკზე სესხზე მისულიყო, ვიღაცას რაღაცა გადასტულიყო, დღეს, ხო დღეს? დღეს, ზუსტად დღეს, ზუსტად ილიას დღეს, ჩვენ კაცმა არ იცი ჩვენ ცხოვრება სად მიგვაგდებდა და შენ როგორც ბიბლიაში წერია, ჩემო პატარა რაო, თქვენ ხართ მარილი წუთი სოფლისანი, თქვენ ალამაზებთ ამ ცხოვრებას. მადლობა, მადლობა. გვილამაზებ ამ ცხოვრებას. ეს ძალიან დიდი მადლია. ძალიან ღვთის მადლია. იმიტომ რომ ყველაზე მეტად რაც არის ადამიანი სასოწარკვეთილებაში ჩაგდება. და როცა ადამიანი ყველაზე დიდი ფუფუნება ხო ადამიანური ურთიერთობა. არ არსებობს ამაზე დიდი ხელოვნება ადამიან. მან შეუძლია სადღაც ეგერ იქეთ რომ მივდიოდეს რაღაცა დასაკარგავში, ერთ ძარს მეუბნება და იცი და მომამრიოს. იმ წუთას იმედს გაუმარჯოს. იმედს. მოდი ამ მოbrunებას გაუმარჯოს. ირანიშვილი რო აქვს მოთხოვნა. არ ჩანდაო. ლანგმა თქვა ქართველოლოგმა, როცა საქართველოს ისტორიას გადავხედე, რა მტრები ძიძგნიდა ამ პატარა სამშობლოს, ხელის გულის ოდენას, ნეკის ოდენას, ცრემლის ოდენას და ეს საქართველო როგორ გადარჩაო და მორწმუნე გაგვხვდიო კაცო. და მართლაც უნდა ვიწამოთ უფლის და ჩვენ ბედნიერი ხალხი ვართ, რომ ვართ ღვთისმშობლის წინხდომილი და ვართ ის ხალხი, სადაც უფლის კვართი დევს და დევს საქართველოს მეტი ცხოველში ქართული სისხლი და ქართული გული. მოდი წამოვუდგეთ ფეხზე და ჩვენს დიდ უფალს ვუთხრათ მადლობა, რომ გამოგვატარა ამ ჯოჯოხეთში, ამ კაცნაკვლაში, ამ უბედურობაში და ამ ზიან სამშობლოში, ამ სამოთხეში დღეს ერთად ვართ და სვამთ დიდება. ბოლის ეფექტიც რა. მადლის ეფექტი ხასიანია და ჩვენ უფალს ვიწამთ. ბოდიშინი რა. დიდება უფალს. ყოველი სუფევა შენი, იყავი გება შენი, ვითაცაც არა შინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა, ყური ჩვენი ასხურისა, მომე ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადევნი ჩვენი, ვითაცა ჩვენ მივუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა და ყვანი ჩვენ გასაძლევსა, არამედ მისცეს ჩვენ როდესაც ჩემი ახლობელად გამიგო კიდება მამისა და ძისა და თბილისა სულისა, ასე მარად ქრისტე ღმერთო შენ აკუთო და გაწმენდე საჭმელი და სასმელი. ვთქვათ საკმარისია მაძლიერებით და ტრაპეზი დაიწყო. მართლაც.